მოგესალმებით, მე ვარ თეონა ბაღდავაძე და უკვე 10 წელი წადია, რაც საზოგადოებასთან ურთიერთობის სფეროში მუშაობ. ამ 10 წლის განმავლობაში ყოველთვის ვცდილობ, რომ განსხვავებული და საინტერესო მეთოდები მოვნახო იმისთვის, რომ ჩემი კომუნიკაცია საზოგადოებასთან კიდევ უფრო ეფექტური გახდეს. თქვენ ალბათ იცით, რომ 28 ნოემბერს თბილისის ბელფორტი, იგივე უოლ-სტრიტის მგელი ეწევა და თქვენ გაქვთ ძალიან მაგარი შანსი, რომ დაესწროთ ამ masterclass. Amistvis ki mkholod erti martivi piroba unda daakmaqopilot, tken unda adget da momqidot es kalami. Damatebit informatsias gaetsain tam misamartze.